მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი, მე ეკაკვესიტაძე ვარ. დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან ელენე ხოშტარია, ნიკა მელია, გიგა მაქარაშვილი, მეორე ბლოკში დათო ბერძენიშვილი, ზურაბ ჯაფარიძე, ალეკო ელისაშვილი, დავით სიხარულიძე, თუმცა რასაკვირველია თავიდან დავიწყებთ იმ კადრების კიდევ ერთხელ ჩვენებით, რომელიც დღეს ვნახეთ დილიდან მოყოლებული და უკვე ვხედავთ ამ დღეების განმავლობაში დაიწყო ყველაფერი ქუთაისიდან და შემდეგ გაგრძელდა როგორც ზუგდიდში, ისევე თბილისში. ეხლა ჩვენ ვხედავთ რა ხდებოდა დღეს საღამოს უკვე ზუგდიდში, სადაც ძალიან საინტერესოა, რომ პოლიცია საერთოდ არ გამოჩენილა. მე ვერ ვიტყოდი, რომ მე არ მგონია, რომ საერთოდ სწორია ამ ადამიანების მოხსენიება ქართული ოცნების მხარდამჭერებად, იმიტომ რომ აქ რასაკვირველია არ იგულისხმება უანგარო მხარდამჭერები, ანუ იდეური მხარდამჭერები მართალი პარტიის. აქ ადამიანები, რომლებიც მათ გამოიყვანეს არენაზე, ოპოზიციის წევრების და ახალგაზრდული მოძრაობების წევრების საცემრად და მასზე ძალადობის განსახორციელებლად არიან ის ადამიანები, რომლებიც დასაქმებულები არიან იმ სიპებსა და აიპებში, რომლებიც ბოლო პერიოდში არანორმალური რაოდენობით იზრდება და რომელს შენახვაზეც ბიუჯეტი ხარჯავს მილიონობით ლარს. ეს ადამიანები მხოლოდ იმიტომ არიან დასაქმებულები ბიუჯეტის ხარჯზე, რომ სწორედ ასეთ მომენტებში ქართულმა ოცნებამ გამოიყვანოს ისინი ოპოზიციაზე თავდასხმისთვის, ისევე როგორც ამას აკეთებდა წლების წინ და სწორედ ამ ადამიანების სახით უნდათ მათ შექმნან რაღაცა ეგრეთ წოდებული სამოქალაქო დაპირისპირება, მაგრამ აქ რასაკვირველი არანაირი სამოქალაქო დაპირისპირება არ არის და კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არა ვარ იმის მომხრე, რომ ეს ხალხი საერთოდ მხარდამჭერებად მოვიხსენიოთ. ეს არის წმინდა ადმინისტრაციული რესურსი, რომელსაც ხელისუფლება არა მარტო არჩევნებზე იყენებს, არამედ იყენებს ეხლაც ოპოზიციის წინააღმდეგ. ამიტომ ეს კიდევ ერთ უმძიმეს დანაშაულებრივ მხარეს ავლენს ამ ხელისუფლების, გარდა იმისა, რომ ავლენს ძალიან მძიმე მხარეს პოლიციის და ძალიან მძიმე მდგომარეობაშია დღეს პოლიცია, რომელიც ფაქტობრივად არის გამცილებელი და დამცავი ამ ხალხის. ფაქტობრივად კორიდორებით უშვებენ ამ ხალხს ოპოზიციის წარმომადგენლებთან, ისევე როგორც ახალგაზრდულ მოძრაობების წარმომადგენლებთან, ხელს არ უშლიან მათ გადაადგილებებს და მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში ახდენენ მათ განრიდებას და რაც მთავარია, ჩვენ ვიცით, რომ 37 ადამიანი არის დაკავებული მას შემდეგ, რაც დაიწყო გამოსვლები, მასობრივი საპროტესტო გამოსვლები ივანიშვილის მხრიდან გადაგდების, ეს ისტორიული გადაგდების შემდეგ, როდესაც მან თქვა, რომ პროპორციულ არჩევნებს არ ჩაატარებს. ეს ადამიანები არიან დაკავებული ხულიგნობისთვის, გინებისთვის, პოლიციისთვის, წინააღმდეგობის გაწევისთვის და არც ერთი მათგანი, არც ერთი ის ადამიანი, რომელსაც ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ვხედავთ, როგორ უსწორდებიან, როგორც ახალგაზრდული მოძრაობის წარმომადგენლებს, ასე როგორც ძალადობენ ოპოზიციის წარმომადგენლებსაც, არ არის დაკავებული. დღეს გომელაურმა განაცხადა, რომ არის დაწყებული გამოძიება და თურმე გამოძიების ფარგლებში დაიბარებენ ამ ადამიანებს და არანაირი გამოძიება იმ 37 ადამიანზე არ დაწყებულა, ისინი პირდაპირ აიყვანეს და ჩატენეს მანქანებში და ისე წაიყვანეს წინასწარი დაკავების იზოლატორში. ამიტომ აქ საერთოდ მთლიანი ჩამოშლა მოხდა პოლიციის როგორც სახელმწიფო ინსტიტუტის, რაც არის უმძიმესი საყურებელი და ესენი არიან თანამოაზრეები დღეს უბრალოდ ხელისუფლებას პირდაპირ იყენებს პოლიციას იმისათვის, რომ აი ეს მოაწყოს, რაც ამ დღეების განმავლობაში ხდება როგორც ზუგდიდში, ისე ქუთაისში, ისე მცხეთაში და ასევე თბილისში. ეს არის უკვე ის კადრები, რომელიც გვიჩვენებს თუ რა ხდებოდა გუშინ ქართული ოცნების ოფისთან. საინტერესოა, რომ აქ ჩამოსულები იყვნენ სხვადასხვა რეგიონებიდან, მათ შორის ბათუმიდან სტუდენტები, თვითმმართველობის წარმომადგენლებმა შეკრიბეს ეს სტუდენტები ვითომ კონცერტზე. ჩვენ გავჩვენებთ შემდგომ კადრებს, როგორ აღმოჩნდნენ ვითომ კონცერტიდან ეს ადამიანები ამ საპროტესტო აქციაზე და როგორ ჩამოიყვანეს ისინი მერიის დაფინანსებით. და ერთხელ ნახოთ ეს კადრები რა ხდებოდა გუშინ თბილისში.
კიდევ ერთხელ ვამბობ, არც ერთი არ არის დაკავებული, მაშინ როდესაც კონკრეტული ადამიანები არიან დაკავებულები ვითომ გინების გამო, მათ შორის არიან ადამიანები სასამართლო აქვთ და ედავებიან გინებას, უმისამართო გინებას, ბიძინა ივანიშვილის გინებას, როგორც ჩანს, აქ მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის გინებისთვის და ამ ხელისუფლების გინებისთვის აკავებს პოლიცია საპროტესტო აქციის მონაწილეებს. ეს არის სოსო გოგაშვილის შვილი, ხა რომელიც გამოჩნდა კადრში, საინტერესოა. კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, ვინ არის გოგაშვილი, გარდა იმისა, რომ მან ასე ვთქვათ, თავი გამოიჩინა როგორც უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე, მათ შორის პანკიში. გოგაშვილი ეს ადამიანი, რომელიც დაიწყო, რომელიც იყო სოციალთა დაუცველთა ბაზაში და დღეს ეს ადამიანი ფლობს უამრავ, მათ შორის უძრავ ქონებას. ეს უკვე მცხეთაში ხდება, მცხეთის მერიის წინ. მოკლედ ეს არის ის კადრები, რომელიც ძალიან მძიმე კადრები, რომელიც ჩვენ ვნახეთ და რომელსაც ისე წარმოაჩენს ხელისუფლება, რომ აი გაბრაზებული ადამიანები თავიანთ სიბრაზეს ესე გამოხატავენ. მოდით ვნახოთ, მათ შორის ყველაზე გამორჩეული ორი კომენტარი, ერთი ეკუთვნის დეპუტატ ანრი ოხანაშვილს და მეორე თბილისის მერ კახი კალაძეს. ეს ახალგაზრდებიც ხო არის მშობლების შვილები, რომლებსაც აწამებდნენ, აუპატიურებდნენ, ქონებას ართმევდნენ. როგორ ამ ადამიანებს არ ექნებათ ემოცია და არ ექნებათ დამოკიდებულება. რა თქმა უნდა ექნება. მე მგონია რომ ეს ყველაფერი ხდება მიზანმიმართულად და ამის ორგანიზატორი გახლავთ ოპოზიცია. ეხლა რატო უნდა მოგინდეს, ვთქვათ, მიხვიდე პარტია ქართული ოცნების ოფისთან და გააპროტესტო, ხო? არ არის ადგილები, სხვა კონკრეტული ლოკაციები იმისთვის, რომ გამოთქვა შენი პროტესტი თუ რა. ეს ყველაფერი მიზანმიმართულად ხდება იმისთვის, რომ მოხდეს დაპირისპირება. ხო, დაპირისპირებაში ოპოზიციასაც ადანაშაულს, ეს არ იყო ის კომენტარი, რომელიც მე მჭირდებოდა, ეს კომენტარი მან გააკეთა, როცა თქვა, რომ აი ახალგაზრდებს სისხლი უდუხტო. მოდი ახლა ვნახოთ, ვინ არიან, ასე ვთქვათ, წინა ხელისუფლების სისხლიანი 9 წლისგან გამწარებული ოჯახის შვილები. იდენტიფიცირებულები არიან ის ადამიანები, ჩვენ შეგვიძლიათ ახლა სახელებით და გვარებით, ყველა არა, ვერა, იმიტომ რომ ძალიან ბევრნი არიან, მაგრამ რამდენიმე მათგანი ჩამოვთვალოთ. მათ შორის აი ქუთაისში მაგალითად ბექა ყურაშვილი, კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი, ავთო ლელაძე, სასაფლაოების მეურნეობის თანამშრომელი, კახა ბოჭორიშვილი, საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი, იმედა საღინაძე, საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი, დავით ახრახაძე, ვეტერანთა კავშირის სამსახურის უფროსი, გარიან ფლენკენშტერნის სპორტის IP-ის თანამშრომელი, გაგა ამბროლაძე, სასაფლაოთა მეურნეობის თანამშრომელი, გივი კონწლიაშვილი, გარე განათების თანამშრომელი, კახა დალაქიშვილი, ყოფილი ვიცე-გუბერნატორი, ნანა შენგელია, ბაგაბაღების გაერთიანების უფროსის მოადგილე და ეს კიდე განსაკუთრებით მძიმე ამბავია და ამას კიდე ცალკე გამოვყოფთ. მცხეთაში რაც შეეხება მიხეილ თელია, ლექსო ასლანიშვილი, მერის ყალკანალის თანამშრომელი, ალექსანდრე ორუჯაშვილი, მცხეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, გიორგი ხვისტანი, მერის ეკონომიკური სამსახურის უფროსი, გიორგი კაპანაძე, მცხეთის მერი თავად. ანუ ჩვენ მხოლოდ მცირე რაოდენობა ჩამოვთვალეთ იმ ადამიანების, რომელთა იდენტიფიცირება მოვახერხეთ. აი თურმე ესენი არიან ადამიანები, რომელთა ოჯახები არიან გამწარებულები და თავიანთ ბუნებრივ სიბრაზეს ასეთი ფორმით გამოხატავენ. ეხლა რაც შეეხება ახალგაზრდებს და სხვათა შორის ამ ახალგაზრდებზე თქვა დღეს გახარიამ, რომ ეს ხალხია, რომელმაც საქართველოს მომავალი უნდა ააშენოს. მოდით ვნახოთ ამ ახალგაზრდების სახე, როგორ გამოიყურებიან დღეს ისინი, ან რას დაამსგავსა ისინი ბიძინა ივანიშვილმა, ესეც შეგვიძლია ვთქვათ. Mtavari.
შენი ეშმაკი დედა ეშმაკს ცემ თაყმას ეშმაკს მაგინებ რომელიც უნდა დავთავდეს ეშმაკები საქართველოსთან უნდა გაქრნენ ეშმაკები მიშას სახით გაქრნით უყველა განიდევნეთ სხვათა შორის ეს კონკრეტული ადამიანი როგორც შემდეგ ჩვენმა საინფორმაციო სამსახურმა დაადგინა არის გასამართლებული ნარკოდანაშაულისთვის და ესეც მიუთითებს იმაზე თუ რა კატეგორიის ხალხს იყენებს ხელისუფლება და ყოველთვის ასე იყო იყენებდნენ ისინი სწორედ ამ კატეგორიის ხალხს ნუ რაღაცის სანაცვლოდ არ ვიცი რა გარიგებებზე ელაპარაკს სხვადასხვა ტიპის გარიგებებზე იმისათვის რომ ქუჩაში გამოვიდნენ და შექმნან დაპირისპირების იმიტაცია. გარდა ამისა, ეხლა მინდა გაჩვენოთ ძალიან საინტერესო ვიდეო, როგორ მოხდნენ ბათუმელი ახალგაზრდები თბილისში, რომლებიც თურმე კონცერტზე მიდიოდნენ და რომლებიც თვითმმართველობის ხელმძღვანელის განცხადებით თავისი ხარჯით ჩამოვიდნენ თბილისში და შემდეგ თვითონ ამბობენ მონაწილეები, როგორ დააფინანსა ისინი მერიამ. ძალიან კარგი მასალაა და მადლობას უხდი პუბლიკას არაჩვეულებრივ მედია პორტალს, რომელმაც ეს მასალა მოამზადა. ქალაქ ბათუმიდან ჩამოვედით, აღნიშნავთ ევროსაბჭოს თავმჯდომარეობის ქვეყანა რო ვართ, არანაირი ქართული ოცნება, არანაირი პარტიული შეხედულებები ჩვენ სტუდენტებმა შევიკრიბეთ, რომ აღნიშნოთ ეს ევროსაბჭოს თავმჯდომარეობის ქვეყანა. აი კონცერტზე შეხვდით ხო? კონცერტიდან აქ მოხვიდე რა. ვის ანუ აქ კონცერტს აღნიშნავთ, ანუ ვისთვის ხართ აქ, აი მაინტერესებს თუ შეხვდით. კონცენსუსი ზეიმზეა ჩამოსული, ზეიმზეა ჩამოსული, ხარია საქართველოს წარმატებათა განვითარება. ეს სტარტდება კონცერტი, მე პირადად ჩამოვიდი ქუთაისიდან, იმერეთიდან, თვითმმართველობებთან შეთანხმებით, საუბრით, კომუნიკაციით, მოახდინეთ ეს ჩამოსვლა. როდის ის დღეს ვბრუნდებით? ნუ დიდი ალბათობით დღეს ვბრუნდებით უკვე. მაგენის ქუთაისში ხوار მოგასწრეთ, აკაც არ მოგასწრეთ, თქვენი დედაში შევედი. ახალაია რომელი? მე ვარ თერჯოლიდან სოფელი წევრი. ვისი ორგანიზებით ჩამოხვედით? რო გითხრათ ასე ორგანიზებით ასე, ნუ ჩვენ თვითონ ჩავთვალეთ რომ ამ ორგანიზებას უნდა დავესწროთ. დავალება არ ყოფილი, დავალება არა. დაიცით როგორ ხდება შერჩევა ქვეყნის? თვლი რომ დაიწყო ხამაღლა მინდა თქვა რომ ხევანდელმა მთავრობამ ამ ყველაფერში დიდი წვლილი შეიტანა. ტრანსპორტირება და კვების ხარჯები თლიანად ინდივიდუალურად რეგიონებად თვითონ შეიკრიბნენ ახალგაზრდები, მათ შორის სტუდენტები და ჩამოვიდნენ. თავისი ხარჯებით ყველა ჩამოვიდა და შემოგვიერთდა დღეს ახალგაზრდები თავიანთ თვითონ გადაიხადეს. ქართული ოცნება უჭერს ხარჯს, რასაც აქ ხედავთ. ყველაფერს ეს არის განათება, გახმოვანება, სცენა, ყველა ის ხარჯი, რომელიც ღონისძიების ორგანიზებაში ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაცია. კიდევ ერთხელ დავასრულებ, ამ ახალგაზრდებმა ჩამოსახლებლად დაუშვათ ბათუმიდან თვითონ გადაიხადეს. ჩვენმა მერიამ და ადმინისტრაციამ უზრუნველყოს ჩამოსულიყავით ჩვენ აქ და მიგიღო მონაწილეობა ამ ყველაფერში. რა თქმა უნდა, მერის და თავისთავად ქართული ოცნების პარტიის ორგანიზებდა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მედია პორტალ ინტერნეტ პორტალ პუბლიკას ამ არაჩვეულებრივი მასალისთვის, საიდანაც მე მგონი ყველაფერი ნათელია, ხო მე მგონი კითხვები აღარ დარჩა, უბრალოდ ძალიან მძიმე სანახავია ის რომ ხელისუფლება ახალგაზრდებს იყენებს და სიძულვილის ტალღას აგორ აი ამ ტალღაში ხვევს, ძალიან მძიმე საყურებელია ეს და მეორე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო რომ ერთ-ერთი ქალი რომელიც მონაწილეობდა ქუთაისში ნაციონალურ მოძრაობაზე მიტანილსა და იერიშში კვერცხებითა და საღებავებით იყო ბაგა-ბაღების გაერთიანების უფროსის მოადგილე ადამიანი ნანა შენგელი, ადამიანი რომელსაც ჩეხება აქვს პატარა ბავშვებთან, ნუ ამაზე მეტი რაღაცა ტრაგიკული არ ვიცი რა შეიძლება იყოს. როგორც ახალგაზრდების ჩართვა, ასე აი ადამიანების ჩართვა, რომელთა მიზანი უნდა იყოს ჯანსაღი ახალგაზრდა თაობის აღზრდა. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ
ყველა თვალსაზრისით ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააგდო ივანიშვილის ხელისუფლებამ ეს ქვეყანა, მათ შორის პირველ რიგში მორალური თვალსაზრისით. და ეხლა მინდა სანამ ელენესთან და ნიკასთან დავიწყებდეთ საუბარს ჩვენ სტუდიაში, შემოვიყვანო ადამიანი, რომელიც 10 დღე უკვე 10 დღე გაატარა, ასე ვთქვათ, საკანში, დააკავეს, რის გამო, მაშინ როდესაც კიდე ერთხელ აღვნიშნე 37 ადამიანი დააკავეს საპროტესტო აქციების გამო, მაშინ როდესაც არც ერთი ადამიანი არ არის დაკავებული და არ აქვს შეფარდებული ადმინისტრაციული ან ჯარიმა 10 ლარიც არავის არ გადაუხდია სიმბოლურად მაინც. გიგა მაქარაშვილი შემოგვიერთდება, გიგა მოგესალმებით. ეხლა მოგვიყევი აი რისთვის დაგაკავეს და ასეთი ამ ფონზე კიდე უფრო საინტერესო აღმოჩნდება შენი ისტორია, შეგვახსენე. მოგესალმებით. ეხლა უსმენთ ზუსტად აი გინებას, ერთად რო იგინებიან, ერთი იწყებს, ჩვენ რო ვიძახეთ საქართველოს გაუმარჯოს, ისინი რამდენიმე ადამიანს აგინებდნენ, ერთი მეც ვიყავი, მოკლედ, ანუ მასობრივი გინება იყო, სახელით და გვარით მაგინებდნენ. ზუსტად ის ხდებოდა, რის გამოც 10 არა 12 დღე ვიყავი. 12 დღე, ბოდიში 2 დღე მოგაკელე. ჩემი პირადი რეკორდია. რა ბოდიში ნერა მოსამართლეს მოეკლო ის 2 დღე, დავეხმარებოდი აქციას, ჩემები გაწყდნენ. მაგრამ მე მგონი უკეთეს pirobებში იყავი, ვიდრე ცივ წყლის ჭავს მოგიშვერდნენ ღამის ღამე მინუს. ხო და მე დღეს ვთქვს ჩვენ შინაგან საქმეთა მინისტრომ გავათბობთო და მოგლედ ჩვენ აქტივისტებს როგორც ჩანს შემოგვემატა ატრიბუტი ახალი პატარა პირსახოცით ვიწყებთ სიარულს რომ მომენტალურად მე გავიმშალოთ ხოლმე როგორც თბილისწყლით რომ მოგიშვერენ და შემდეგი ეტაპი ალბათ მე ის იქნება რომ ჩაის და ყავას მოგვასხავენ ვის ჩაი ვის ყავა ეს მოგეთყიან ალბათ მოკლედ მარასშია გადასული ხელისუფლება გინების გამო იჭერს ადამიანს ლობიოს სროლის გამო ლობიოს ჰაერში აფანტვის გამო დააკავეს ლაშა ჩხარტიშვილი ეს კიდე ცალკე ფენომენია და სხვათა შორის აი მომენტში გუშინ იყო ძალიან საინტერესო როცა მცხეთაში საინტერესოდ ვითარდებოდა პარალელურად მოვლენები როდესაც მცხეთაში ხდებოდა ის რაც ჩვენ კადრებში ვნახეთ პირდაპირ ადმინისტრაციის რესურსის წარმომადგენლები ადმინისტრაციული რესურსის წარმომადგენლები ფეხით უსწორდებოდნენ და ცემდნენ აქტივისტებს გაბედეს მოძრაობის წევრებს ლობიო არ დაათესინეს მიწაში სასამართლოს ტერიტორიაზე. ხო, ანუ ესეც ძალიან საინტერესო, ხო, საქმე ადამიანს რო ეშინია და ბიძინავიანაშვილი რომ ძალიან მშიშარა ხო ხვდებით ეშინია აქციების, ეშინია ოპოზიციის სააკაშვილის ფობია ვერ მოიშორა, ეს იზრდება ელანდება, მოკლედ ყველაფერს ეშინია, მაგრამ ადამიანს რო ლობიოს ჰაერში აკრის ეშინოდეს, ეს ხო უკვე სინდრომია, არ ვიცი, იმის სინდრომია, რომ მას უკვე აღარ აქვს საკუთარი ძალის რწმენა, უკვე იმისაც აღარ ჯერა, რაზეც დგას რეალურად მისი ხელისუფლება და ამ ეტაპზე ძალოვნებს არის ჩამოგიდებული თავიდან ბოლომდე ივანიშვილი, ეს ძალოვნები კი არიან ძალიან დაღლილები. ეკა, იმიტომ რომ პირდაპირ ნიშანი იყო გუშინ დილიდან დაწყებული ამბები და ქუთაისიდან დაწყებული ამბები, როცა სამართალდამცავები აშკარად ძალიან დაიღალნენ, იმიტომ რომ მათ 2 დღეში ერთხელ უწევდათ აქამდე მუშაობა, ახლა უკვე ყოველდღე უწევთ მუშაობა. მე სხვადასხვა ლოკაციებზე. სხვადასხვა ლოკაციებზე მით უმეტეს როცა გაიშალა და პიკეტირება დაიწყო, რასაც სამწუხაროდ გამოვაკლდი იმის გამო რომ ქალაქში არ ვიმყოფებოდი ბჭყალებში რა თქვა. გორში იყავი იზოლატორში. გორში ვიყავი იზოლატორში. მაგ დროს ძალიან დაიღალნენ. აშკარად ეთყობოდათ მე მქონდა რაღაც ამ დღეების განმავლობაში მუდმივად შეხება, იმიტომ რომ ჯერ დამაკავა სპეცრაზმა მე პოლიციამ გადამიყვანა მე გზაში მანქანა გაფუჭდა და ფეხით მივედი განყოფილებაში ჩემი ფეხით რომ ხო. საკუთარ ფეხით ჩაბარდი. კი, ჩავბარდი მივედი უთხარ რომ მე იცით რა არის, ოკეი, მოვედი, აბა რას მერჩით, იგინებოდიო, ნუ ამის გამო დამიჭირას. მე ბადრაგი სასამართლოსი, მე სასამართლოზე თვითონაც ხდებოდა, მე როგორ გადამიყვანეს გორში, ანუ იქ სტაფი მოკლედ საბოლოოში გინებისთვის მოგისაჯეს, ხო? საბოლოოდ გინება იყო, ხო, ზუსტად ის, რის გამოც ეს ადამიანები არც კი გაგვარიდეს. ოღონდ აქ მარტო გინება არ იყო გუშინ, ხო, ყველამ ერთად ვნახეთ, რომ აი მეჭირა პატარა რუპორი და ვიზახთი, რომ ბატონო პოლიციელებო, აი მარცხნიდან მოდიან, ეხლა რომ გვცემონ და ესე დავიძახებდი თუ არა მარცხნიდან მოდიან, უარეს ვაკეთებდი როგორც ეს, იმიტომ რომ პოლიცია გაიხსნებოდა, შემოუშვებდნენ ამათ, დაგვარტყავდნენ 1, 2, 3 დაგვაქცევდნენ და მხოლოდ მე ერეოდა პოლიცია ისევ გავიდოდნენ. მოუვლიდნენ ესენი მარჯვენა მხრიდან, ბატონო პოლიციელებო, მარჯვნიდან მოდიან, გაახსნიდნენ გზას პოლიციელები. მოკლედ გზას უჩვენებდით საიდან უნდა შემოსულიყო. ხო, მე არ და ვფიქრობდი რომ უბრალოდ გაამაგრებდნენ კორდონს, იმიტომ რომ ჩვენ არ მისულვართ მათთან, ჩვენ მცხეთაში ხო არ წავედით ჩვენ რომ იქ ჩასულ კუნთმაგარ ბიჭებთან რაღაცა და კუნთები დაგვეტოლებინა. ჩვენ მივედით იმ ოფისთან, საიდანაც რეალურად იგეგმება ეს ძალიან ამაზრზენი და მოღალატეობრივი ქმედებები, რასაც
მიყო სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილმა ხელი. რითიც რეალურად ხელი მოაწერა იმას, რომ აი მე ბიძინა ივანიშვილი ვადასტურებ, რომ ყველა ფერზე უკვე ბოლო ვაზნას ვიყენებ იმისთვის, რომ შევინარჩუნო სკამი. აი ეს გვახსოვს ხო? არ არის ჩვენი მეხსიერება ისეთი მოკლე, ხდებოდა მე მახსოვს სტუდენტი ვიყავი ორთსორში, როცა პირველად ვნახე ეს ყველაფერი, როგორ ჩამოიყვანეს აჭარიდან ადამიანები და ავტობუსებით გადახერგეს მაშინ გზა. ეს საოცარი ამბავი იყო, მათთან შეხება ფაქტობრივად არ მოგვიწია, მაგრამ გუშინაც ხდებოდა აქტივისტების დიდმა ნაწილმა, ვინც რეალურად ამდენი წელი აქტივისტები ვართ, რა აღარ ვნახეთ, გვაგინებენ ტროლებით, გვებძვიან, რაღაცა ორკებით, რას აღარ იგონებენ, ხო, ვასაძეებით და ასე შემდეგ. რა აღარ გამოვიარეთ, ყოველდღიურად ვიღებთ რაღაცა დონის ამ შეურაცხყოფებს, მაგრამ ის რაც გუშინ ხდებოდა არის ყოვლად დაუშვებელი. და აი ეს რეალურად საფრთხის წინაშე დადექით ყველანი ფიზიკურ უსაფრთხოებაზე ვლაპარაკობ, ხო? ეხლა გუშინ რაც კადრებსაც უყურეთ ძირს დაგდებულ ადამიანებს როგორც ცემდნენ, ნუ ყველაფერია მოსალოდნელი, ხო? მაშინ როდესაც პოლიცია არ ერევა, პრევენციას არ აკეთებს, შემდგომ უკვე რაღაცა ზრდილობის გულისთვის ერთ-ორ აქტივისტს გაიყვანს და ქართული ოცნების აქტივისტს და გუშინ ესაც და დღეს ზუგდიდში საერთოდ არ მივიდნენ. არ მივიდნენ, კი. ანუ ეხლა რეალურად მართლა უფრო დიდი გამოწვევა და როგორ აპირებთ ამ გამოწვევას და გამკლავებას, ხო? აქციების გაგრძელებას აპირებთ თუ რეალურად თქვენ დასაშინებლად იყო ეს რა ის შეგშინებოდა. ბუნებრივია, კი, ანუ ვერ გაჭრა. მოძველბიჭო მაგინარი ელემენტების. ხო, რა აღარ ცადეს მართლაც ხო, საიდან აღარ შემოგვიტიეს ჯერ ხო პოლიტიკოსებს, რა თქმა უნდა, მუქარა, მე გამოვიდა ეს გახარია და თვალები დაგთხარა, ამითაც არ შეგვეშინდა და კიდევ უფრო გავბრაზდით, შეცვალეს მე გააპრემიერეს და კიდევ უფრო ძლევამოსილი გვაჩვენეს, არ დავიშალეთ პირიქით უფრო გავბრაზდით. სუსის ადამიანები, ვინც მუდმივად რაღაცა მესიჯებს აგზავნიან, რომ იცი რა ცოტა ფრთხილად იყავი, რაღაცა იქ მამა შენი იქ მუშაობს, რაღაცა შენი ოჯახის წევრები, რაღაცა შვილი გყავს. მუდმივად არის ხოლმე ამაზე რაღაც პატარ-პატარა სპეკულაციები, რასაც ბუნებრივი არ შევუშინდით, ხო? არ შევუშინდით არც მას შემდეგ, როცა რაღაცა თვეები გავიდა და აგერ 5 თვე ნახევარია უკვე გავრილოვის ღამიდან გასული და არ ნელდება პროტესტი. უბრალოდ რაღაცა დინამიკა აქვს. არის დღეები, როცა ბევრი ვართ, არის დღეები, როცა ცოტანი ვართ, მაგრამ პროტესტი დუხს. ფაქტია, რომ ამათ წუხდება ქართული ოცნება და გუშინ რა იკადრეს. ქართული ოცნების ოფისთან, რომელიც მდებარეობს ძალიან ისეთ კარგ ადგილას, ორი მხრიდან გზა გადის, საავტომობილო გზა არის. ვიღაცამ გასა ბრძანება, არ ვიცი, ბრძანებებს ერთი კაცი გასცემს როგორც წესი ამ ქვეყანაში, რომ შუაღამეს, როცა არც ერთი თანამშრომელი ბუნებრივია იქ აღარ არის, ისე რაც ხო არაფერს არ აკეთებენ, საერთოდ არ მუშაობენ, იმიტომ რომ არაფერი არ ეთყობა ამ ქვეყანას, უკან და უკან მიდის. გასა ბრძანება, რომ ოღონდ შენობის გარშემო არ იყვნენ ეს ადამიანები, გარდა იმისა, რომ პოლიცია ჩვენ გვჭყვეტდა და ისინი მუდმივად მოდიოდნენ შეტევაზე, გვირწყავდნენ და გვაგინებდნენ მუდმივად. ოღონდ შენობის ირგვლივ არ იყვნენ და გზაზე გადაიყვანეთო, ანუ გზაზე გადაგვიყვანეს, გზის გადაკეტვა ამჯობინეს, იმას რომ ოფისთან ახლოს არ ყოფილიყავით, ანუ სიახლოვესაც კი ეშინია. ეს არის ბუნებრივია. კახი კალაძემ ხო გითხრა რომ მაინდა-მაინც აი პარტიის ოფისთანო რატო უნდა აპროტესტოსო? წადით დიღმის ტყეპარკში კარგი ჰაერია, იქ გააპროტესტეთო. ხო, პასუხი მარტივია, იმიტომ რომ იქ მივდივართ საპროტესტოდ, საიდანაც იგეგმება ეს მზაკრული გეგმა. რაც ბუნებრივი არ გამოვა, ბატონ ძალიან ლოგიკური კითხვა დაგისვათ. რატო ხო შეიძლება რაღაცა იკითხო რა, რაღაცა ლოგიკა ქონდეს. მერია მესმის რომ ფეხბურთელი იყო და მე მეტყველებაც გამოასწორა და უფასებთ მას ამ შრომას, მაგრამ მეკითხები მე ადამიანს რომელიც გავარ ვიტანამ გინებას მარტო იმის გამო რომ პროპორციულ არჩევნებს ვითხოვ რომელიც მეკუთვნის რომელიც დამპირდნეს მეუბნები რომ რატომ მოდიხარ ჩემთან რაღა აქ მოდიხარ რომ აბა სად უნდა მივიდე მცხეთაში ჩავიდე და იმათ პროვოკაციას წამოვეგო რომ დამარტყავენ მეც დავარტყავ არ დავარტყავ ბატონებო არ დავარტყავ რამდენჯერ დამარტყავენ მე დამარტყავენ წამაქცევენ ძვლებს დამიტეხავენ სხვები დადგებიან ჩემ ადგილას ოღონდ უფრო მეტი ადამიანი მოვა ბევრად მეტი ადამიანი იქნება აუცილებლად და ვერ მოერევიან უბრალოდ ამ ყველაფერს. არსებობს ესეთი სტატისტიკები, ოფიციალური სტატისტიკა ამაზე არ იდება, მაგრამ არსებობს რაღაც გამოცდილებები რა, როცა ხელისუფლებას აგონია აქვს ბოლო წლებშია მისული, უწევს ყველა ღონის რაღაცა გამოყენება იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლება, როცა პოლიტიკოსები აღარ არიან ხელისუფლებაში და ჩვენ ვხედავთ, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის პოლიტიკოსი და მას არ შეუძლიათ პოლიტიკური ნაბიჯი გადადგას და ან დათმოს, ან რაღაცა მისცეს მაინც საზოგადოებას საშუალება არჩევანი გააკეთოს. ფაქტია, რომ ამისკენ არ მიყავს ივანიშვილს პროცესები. ასეთ შემთხვევაში იყენებენ უკვე ამ დაქირავებულ ადამიანებს, ვისაც ოდნა უფრო დიდი კუნთი აქვს ვიდრე მე, მაგრამ მე უფრო დიდი გაშინებენ, ანუ გეუბნებიან, რომ აი პოლიციით ამით მაქვს მე მასზე უფრო დიდი 12 დღიანი პატიმრობით ვერ შეგაშინეს, ხო? ანუ ვერ მარტო შენ არა, სხვებიც. სხვებიც ბუნებრივია, ყველა სახედ ვლაპარაკობ. ხო.
ნუ თქვენს რო აი ხარ რა გავაკეთოთ ეს ნუ 12 დღე ჩავსოვთ გამოვა ზოგს 10 დღე ზოგს 15 დღე ნუ მეტი ხა არ არის ხო გინებისთვის უკვე მეც ვეღარ გვიჭერენ ხო მაგრამ არ ეშინიათ იქნება ამ ბიჭების შეეშინეთ ამ თავზე ხელაღებული ადამიანები ზუსტად ასეთი შთაბეჭდილებას ტოვებდნენ ისინი. არა და ეკა რას გეტყვიცი რომ ძალიან მარტივი ამბავია დაგვიჭერდნენ და დედა რომელსაც რაღაც ფეხის პრობლემა აქვს და არ გადის ხშირად სახლიდან ორჯერ სამჯერ შეიძლება თვეში ან წელიწადში 5ჯერ 6ჯერ გავიდეს მე რო დაკავებული ვიყავ ჩემს მოგიათ დიდი აქციებზე და კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოდის აქციებზე მაგრამ გუშინაც ხდებოდა რომ დაინახეს იმ ძალიან მაგარმა გოგოებმა ვინც მუდმივად არიან ამ პროტესტში ჩართული იგრძნეს რა ის საფრთხე იყო რეალური საფრთხე იყო იმიტომ რომ ერთხელაც მე შეიძლება უბრალოდ ხელი შეუბრუნო მე იმათმა დანადამარტყან მე რაღაცა უარესი გავაკეთო და ეს იქნება ის რაც უნდა იბიძინა ივანიშვილს ჩვენმა გოგონებმა იგრძნეს რომ იქნება გოგოებს არ დაგვარტყანო რა ანუ ეს კაცური ელემენტი იქნება შემორჩენილი კონდეთ და წინ დადგნენ გადაუარეს ანუ ამ ადამიანებში ვიღაცა თუ ხედავს რომ რაღაცა ძველბიჭური კაცური ქუჩური ვაშკაცური რაღაცა ელემენტები არის არა ბატონებო მათში არაფერი კაცური ნამდვილად არ არის. იმიტომ რომ მე დავდივარ საზოგადოებრივ ტრანსპორტით, ერთი ინციდენტის არ მქონია რა არასოდეს. როცა მასობრივად მოდიან, აი ესე გამოდიან და იძახიან იგინებიან. არაფერს არ შეგეშინდეთ, ეს ადამიანები უბრალოდ არიან დროებით დაქირავებულები, ფიზიკურად არ ეყოფათ რესურსი, პოლიციის და სპეცრაზმის რესურსი როცა არ ეყოთ, ერთადერთი რესურსი რაც აქვს დარჩენილი ივანიშვილს, გამოიყვანეს უკვე ადამიანები, ვისაც გაცილების ნაკლები აქვს იმის რესურსი, რომ დიდხანს გაგრძელდეს მათ მიერ. კი ბატონო, ანუ თქვენს აქტივობებში არაფერი არ იცვლება და თქვენს გეგმებში. მოგვიწევს კიდევ უფრო ხელი-ხელ ჩაკიდებულები ვიყოთ და ოდნავ უფრო ტკივნეული, ფიზიკურად ტკივნეული დარტყმები ავიტანოთ თუ დაგჭირდება, მაგრამ თავს არავის არ დავაჩაგრინებთ. ამ ქვეყანაში აუცილებლად ჩატარდება პროპორციული არჩევნები და ეს ქვეყანა აუცილებლად იქნება ევროპული გზისკენ მიმავალი, რუსეთისკენ აღარ გავატანთ ივანიშვილს ასეთ შემთხვევაში. კი ბატონო, გიგა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავი. გიგა მაქარაშვილი სამოქალაქო აქტივისტი 12 დღე მიესაჯა თავის დროზე გინებისთვის და უკვე გამოსულია, ისევ არეშინია, ისევ იმას აკეთებს, რასაც მანამდე აკეთებდა, ეხლა მინდა ელენეს და ნიკას დაუბრუნდა სტუდიაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოსვლისთვის. ელენე, ანუ ყველაფერი ცადეს, არაფერი არ გამოუვიდათ. ეს რკინის ბარიკადებიც ააგეს იქ რაღაცა ბერლინის კედლის კიჩი გააკეთეს, ისევე როგორც ყველაფერს კიჩს აკეთებენ და ძალიან ბევრი დაცინვა მიიღეს ამის გამო. და მე იფიქრეს და მოიფიქრეს ის რომ აი ხა შევქმნით სამოქალაქო დაპირისპირების იმიტაციას გაბრაზებულ საზოგადოებას შევქმნით ხელოვნურად მაგრამ ამ სახელები და გვარები აქვს ხო ყველას იდენტიფიცირება შეიძლება მაგრამ საკმაოდ სახიფათო პროცესია რეალურად აი რა აქედან ამ ფონზე როგორ წარმოგიდგენია აი აქტივობების გაგრძელება რაც უკვე დაგეგმილი გაქვთ და რასაც გეგმავდით ხო ხო, ცხადია ეს ახალი ტაქტიკა, რაც მოიფიქრეს ბევრი ფიქრის შედეგად. ძველი იყო პრინციპში, მანამდე ქართული მარში ამ ეტაპზე კრიზისის, ხო? ანუ ეს რაღაცა ვითომ კონტრაქციები გამოუყენებიათ და სქემა არის ზუსტად იგივე, რომ მოდიან ვიღაც მოძალადეები, რაღაც სხვადასხვა თემის წინააღმდეგ და მე პოლიცია მოდის შენთან და გეუბნება შენ გაიქეცი და მოძალადეს ხელს არ აყრებს. ჩვეულებრივი ამბავი ამას ვაკეთებ, მაგრამ ამ ეტაპზე ახალი ტაქტიკა დაუბრუნდენ ასე ვთქვათ ძველ დავიწყებულ ხო იმიტომ რომ ნახეს რომ არაფერ მართლა არაფერმა არ გაჭრა ჯერ გავიხსენებ რომ იყო სუსის აგენტების შემოგზავნა აქციაზე სადაც ასევე დაპირისპირება უნდათ მე რაღაც სპეცრაზმი დაჭერები წყლის ჭავლი რკინა სხვადასხვა რაღაცა არ გაჭრა და ვერც მაშინაც სხვა შორის ივნისშიც ხო გამოიყვანეს ვასაძის და პირდაპირ პრორუსული ძალები ზუსტად მაშინ იყო პირველი დიდი კონტრაქციის მოწყობის მცდელობა და საბედიეროდ ის იმ აქციის იმ კონტრაქციის დაშლით დამთავრდა ეხლა ეს გადაწყვიტეს რა თქმა უნდა ამის ყურება არის შემზარავია ყურება როგორც იმისი ამ ადამიანებს რას უშვებიან ხო ანუ წარმოუდგენელია ხა ეს ხალხი რაღაც აი ესეთი ფორმის აგრესია რომელიც თან ხელოვნურია ნათამაშები ხა მერის თანამშრომელი რომ მეუნება რომ მე წავიდეს ნაციონალური მოძრაობა მე მინდა ვთქვა რომ ხალხი რომელსაც ეშინია ნაციონალური მოძრაობის ამის უფლება აქვს ნაციონალურ ამ შემთხვევაში პარტიას არ გულისხმობ ანუ წინა ხელისუფლება აქვს ამის უფლება ოღონდ ეხლა ჩვენ რას ვითხოვთ პროპორციულ არჩევნებს რომ არც მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა იყოს არც რომელიმე მხოლოდ სხვა პარტია ამიტომ შინაარს მოკლებული არის ეს აი უბრალოდ შინაარს მოკლებული არის
ეს მოთხოვნა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ხა როგორ დავიჯერო მერის თანამშრომელი რომელიც ამაში ფულს იღებს სპეციალურად ჩამოყვანილი ადამიანი კუნთმაგარი და ასე შემდეგ აღშფოთდა და გამოვარდა ხო არა რა თქმა უნდა ეს არის მართული და როდესაც ადამიანებს ესე ეპყრობი აი ესე ეპყრობი როგორც ნივთს რომელსაც დღეს ეტყვი რომ შენ ხა იქ 10 ჯერ შეიგინე იმიტომ რომ აი ესე გჭირდება ხა ან მე რაღაცა ისროლე კატასტროფა არის მე პოლიციას როგორ ექცევიან პოლიცია ჩემ თვალწინ გუშინ პოლიციელებს ვეუბნებოდი რომ ფორმა მაინც გაიხადეთ სირცხმეთკი და მართლა აი როცა ხედავენ რომ ერთ ახალგაზრდას იჭერენ რაღაც არაფრის ასე ხა თაკომ გადაიღო კაკაბაძემ არაჩვეულებრივი კადრები გუშინ ეს მომენტი როდესაც ისინი იკრიბებიან პოლიცია დგას უყურებს თაკო ეუბნება რომ აი აქ არიან მოდიან თავდასხმისთვის მოდიან და პოლიცია უბრალოდ ზურგი ტრიალდება ანუ აკაც ორი აზრი არ არის დღეს ზუგდიდში საერთოდ არ მივიდა პოლიცია იტყუებოდა აი წარმოუდგენელია პოლიციაში ფორმაში ჩაცმულ ადამიანს უყურებ და ის იტყუება რომ მე არ ვიცოდი რომ ესენი აქ მოდიოდნენ ამ დროს გაფრთხილებულები იყვნენ მთელი დღის განმავლობაში და 10 წუთით ადრე ხო ანუ პოლიციაც გახადეს ძალადობის და კრიმინალის თანამონაწილე და რა თქმა უნდა აქ ცდილობენ სამოქალაქო დაპირისპირების იმიტაციას რომელიც არ არსებობს უბრალოდ იმიტომ რომ მართულია ჯერთი ეს პროცესი, მაგრამ ორი რამე უნდა გვესმოდეს და ამ ხრივ პასუხისგებლობა ჩვენ გვეკისრება მოქალაქეებს, ვინც პროტესტში ვართ, პოლიტიკოსებს და ასე. პირველი მათ უნდა ძალადობის გამოწვევა. ანუ უნდათ რომ ჩვენ შეუბრუნოთ ხელი, გამოვიდეთ წყობიდან და იყოს აი ეს რაღაცას სისხლი, იმიტომ რომ ბიძინას არ აინტერესებს ადამიანი, თავისი მომხრეების ბედი არ აინტერესებს, აი ეგეთ რაღაცებს აკეთებინებს, ხო? მით უმეტეს ოპოზიცია და საერთოდ არავინ არ აინტერესებს. ამიტომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში აი ამ ძალადობის ესკალაციაში არ უნდა ჩავერთოთ. რთულია, მაგრამ არ უნდა ჩავერთოთ. გუშინ ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანი იყო აქტივისტები როგორ იქცეოდნენ. იმიტომ რომ თავიდან აი ეს რაღაცა თავდასხმები და დადგნენ იმღერეს ჰიმნი, დაუკრეს ტაში, ცოტა იხუმრეს კიდევაც, გადადგეს მიშაო და საბოლოო ჯამში აი როგორც მოვიდნენ, ისე წავიდნენ ისინი. ოღონდ ფეხი არ მოგვიწვია ჩვენ იქიდან. პოლიცია რომელიც გვეუბნებოდა რომ გაიწიეთ, წადით ახლა თქვენ წადით საფრთხეა და რაღაც საბოლოო ჯამში უთხრეს ყურში ჩაჩურჩულეს იმათ ახლა თქვენ წადით ვერ დავშალეთ ესენიო და წავიდნენ. ამიტომ ძალადობაში არ უნდა ჩავერთოთ ეს ერთი და მეორე პროტესტს არ უნდა შეგვეშინდეს. ზუსტად იმიტომ იყო პრინციპული, რომ გუშინ ჩვენ იქ ბოლომდე მდგარიყავით და ისინი წასულიყო. იმიტომ კი არა, იმ ბიჭებს რას ვეჯიბრები ვინ არიან. ძალიან პრინციპული იყო 20 ივნისის ღამის შემდეგ აი ბოლომდე ყოფნა. ეს მთავარი კონტრაქტი. ბოლომდე ყოფნა. არა, ეს არის გზავნილი ხელისუფლებას, რომ ამ მეთოდით ჩვენ პროტესტს ვერ ჩაახშობ. ვერ შეგვაშინებ, ჩვენს ჯალდობაში არ ჩავერთვებით და ეს რესურსიც ამოიწურება. ისევე როგორც ამოიწურება ყველა სხვა რესურსი. აქ ჩვენ უნდა გვესმოდეს სიმართლე, მორალური უპირატესობა არის საზოგადოების მხარეს. ჩვენ აქ არ ვიბრძვით ძალაუფლებისთვის. ეს არ არის რომ აი მე მინდა რომ ევროპული საქართველო მოქანდეს ჩქარა ხელისუფლებაში. ამაზე არ არის ბრძოლა. იმიტომაც მოხდა ძალიან ფართო კონსენსუსი რომ აქ არის ლაპარაკი დაგვიბრუნეთ დაპირებული არჩევნები. სადაც ყველას გვექნება შანსი. ვერავინ ვერ მოაჯდება თავზე. ვერავინ ვერც ერთი პარტია ვერ მოაჯდება. ამიტომ არ არსებობს არგუმენტი თან ახლა მათივე ტყუილზე ხო ანუ ზოგადად ხო პროპორციული ქვეყანა სჭირდება, მაგრამ ადამიანი დაპირდა და მოიტყვა, შეურაცხყოფა მიაყენა, ხო? საზოგადოებას. ამაზე სრული კონსენსუსია ქვეყნის გარეთ, ქვეყნის შიგნით. ამიტომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ აუღელებლად პასუხისმგებლობის გზნობით, რა თქმა უნდა. არ არის საჭირო ამ კონკრეტული ადამიანების მიმართ რაღაცა თავდასხმები. ნუ მართული ადამიანები არიან ხელფასზე, რა თქმა უნდა, ცუდი საყურებელი არის ძალიან. ჩვენი სამიზნე არის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ყველაფერზე არის წამსვლელი, თავისივე პოლიციელები შეუძლია გათელოს, დღეს დავასრულებ, ცოტა გამიგრძელდა გომელაური მინდა ვთქვა რა. გამოდის გომელაური და რაღაცა ხუმრობებით ლაპარაკობს ცინიკურად, რომ ცხელი შინაგან საქმეთა მინისტრი რო ხარ და შენ პოლიციელებს, რომელსაც მე უყურებდი, მართლა თვალცრემლიანი უყურებდი გუშინ რამდენიმე პოლიციელს, როდესაც ხედავდი როგორი შეურაცხყოფილები იყვნენ ისინი. მთელი სისტემა, აი ყველა ის ადამიანი. გომელაური პირდაპირ დაუმონა პოლიციელები ბანდიტებს დაუმონა პარტიულ პოლიტიკურ, აი პარტიულ ბიძინას ინტერესს, აი ესე პირდაპირ ჩვენ თვალწინ უთხრა რომ კრიმინალზე დახუჭე თვალი, შეტრიალდი ზურგი შეაქცია ადამიანს, რომელიც მეორეს თავს ესხმის და ის არის ხუმრობის ხასიათზე. რა ეხუმრება? უბრალოდ ლაფს ასხავს იმ უწყებას, რომელსაც უნდა იცავდეს და რაღაცა მუნდირზე და რაღაცებზე რო ლაპარაკობენ ხოლმე. ამიტომ, რა თქმა უნდა, სამარცხინოდ გამოიყურება ხელისუფლება, ოღონდ ეს არის გახრწნაში და დასუსტების სტადიაში მყოფი ხელისუფლება და უნდა გავაგრძელოთ და გადავტეხოთ ბოლომდე. ნიკა, რაღაც საშიშ ტენდენციას თუ ხედავ, როგორ შეიძლება ამისი გაგრძელება იყოს?
საშიში ტენდენცია ხო, აი რაღაცა რა ეს რომელსაც ბოლო უკვე უჩანს კიდევ უფრო მეტ აგრესიაზე გადმოვლეს ეგრეთ წოდებული ფილმი ბევრჯერ ითქვა უკვე განახია ამ ქვეყანაში ბევრ ადამიანს განსაკუთრებით ეხა შავარნაძის ხელისუფლების ბოლო ჟამს იყენებდნენ მსგავს მეთოდებს და რითი დასრულდა ეს ყველაფერი ხა არ დასრულდა კითხვა მაგ რატო ვერავინ ვერ სწავლობს სკოლას ვერც ერთი ში საყოველთაო ხელისუფლება არის ეხა თქვენ სანამ წინ წავალთ საუბარში თქვენ ჩამოთვალეთ ქუთაისის ქართული ოცნების აქტივისტები ზუგდიდიდან მომწერეს და გვეწყინებაო თუ ჩვენი ადგილობრივი ოცნების ხელისუფალი არ იქნებიან ნახსენები რომლებიც დღეს იქნებიან მისულები მივარდნილები აი რა ხალხი მივიდა დღეს ზუგდიდის ჩვენ უბრალოდ არ ქონდა დრო მათი იდენტიფიცირების დღესდღეობა ამ წელს მომწერეს უბრალოდ და ვერც გექნებოდათ შესაბამისად და ვინ ჩაამსხვრია იქ მინები ვინ ისოლა ასე თქვა რა ქვია ედემ კეკუტია სოფელი ტყაიას გამგებელი სოფელი შამგონას გამგებელი დემნა ხუბუა ქალბატონი მაია კეკელია აიპის თანამშრომელი ქალბატონი დალი ლატარია აიპის თანამშრომელი მაკა თოდუა საუბრობ საერთაშორისო კომისიის თავმჯდომარე ეს უშუალოდ ვინც იყო კახა შენგელია აიპის თანამშრომელი აიპის ჯონი ჯიქია საკრებულოს მოქმედი წევრი ქართული ოცნებიდან თეონა ქარდავა ქართული ოცნების აქტიური წევრი ჯონი ციმინტია დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი თამარ წულაია საუბრობ საერთაშორისო კომისიის თავმჯდომარე თეონა მაკაცარია საუბრობ საერთაშორისო კომისიის თავმჯდომარე გიორგი ხუფუნია აიპის თანამშრომელი მაკა ძანძავა ქართული ოცნების აქტიური წევრი გია ურვა ესეც ქართული ოცნების წევრები ლაშა ხარებავა კეთილმოწყობის სამსახურის თანამშრომელი ლევან გოგოხია კეთილმოწყობის სამსახურის თანამშრომელი დავით ჭაფაძე საკრებულოს წევრი განუხური მინდა რა უცოდნა სოსო შამათავა დასუფთავების სამსახური ძმები გიორგი და მიშიკო ჯანაშიები დასუფთავების სამსახური გიორგი ხუფუნია სოფელი დარჩელი მერის სამსახური აი ეს არის ძალიან გზელი ყოფილა მოგწელია და მე კიდე იცი რა მინდა გავიხსენონ და ეს აუცილებლად და გავიხსენონ თქვენ გახსოვთ ხობა კვარაცხელია მოქმედი ქართული ოცნების დეპუტატის ედიშო თოლორაიას სიძეც ესეთი უნდა ყავდეს მაგარი კაცი ბეჟან შანავა და მისი შვილი ორივე აიპის თანამშრომლები ჰამლეთ გულორდავა აი 53 კაცია იდენტიფიცირებული სია გზელია და მეც რა მახსენდება და ყველას გვახსენდება სახალისოც იყო ეს ამბავი როდესაც გახარიას გადადგომას ითხოვდა აქცია მაშინ გავრცელდა ეს ვიდეოები ხო რომ საქართველოს ქართველი ემიგრანტები ამბობენ რომ გახარია არ გადადგე და გახსოვს ერთი ცნობილი ვიდეო, სადაც ნათქვამი იყო, რომ აი ესენი არიან ემიგრანტები და ითხოვენ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი არ გადადგეს და მე აღმოჩნდა, რომ ეს ემიგრანტები არიან ბათუმის სასაფლაო მეურნეობის თანამშრომლები. ხო, მე ცნობილი ამბავია. მოკლედ, ამ ხალხს, იპებისა და აიპების ხალხს სხვადასხვა როლებს ათამაშებენ. ხან ემიგრანტები არიან, ხან გაბრაზებული მოქალაქეები არიან, ხან ის ადამიანები არიან, რომელსაც ხელისუფლება, ბოდიში, ეს ხალხია ხელისუფლებაში მოსული. ნებისმიერ როლს აკისრებენ იმ როლს, რაც ჭირდება. ნუ ხვალ მე ეს ხალხია ხელისუფლებაში მოსული, ეს ხალხია ხელისუფლებაში დღეს, უბრალოდ ყველა ხომ არ არის ცნობადი, ეგრეთ წოდება ყველა ხო არ ვიცნობ. ახლა ეს რაგვარია ეს რა ქვია ხობის მაჟორიტარი დეპუტატი მოქმედი აი ვისგანაც დაჩი მერე ხო ეხლა აკლა გავიცანით ხო სხვათა შორის გავიცანით კიდევ ერთი ადამიანი რომელმაც დაწერა რეგიონებს რომ კურირებს ვიტო სამხარაძე რომელმაც ისეთი უცენზურო პოსტი დაწერა გინების შემცველი რომ ჩვენ ოცნების მოქმედი დეპუტატია უხერხულად უძეითები რომ გვეჩვენებინა მოქმედი წევრია და ორგანიზატორია ყველა აი ამ დარბევებს ორგანიზატორია შემსრულებელია სუსთან ერთად დაждდება პროკურატურასთან დაждდება და გეგმავს უბრალოდ იმას აღარ შენ წაიღო 50 დროშა შენ წაიღე ჩაკუჩი აი ეს ადამიანია დაცლით თავიდან ბოლომდე მსგავსად ყველა თავისი კოლეგისა ძირითადად ყველას არ ვახერხებ შეურაცხყოფას ინტელექტისა ხო რა პროცესს დაგვაქვს სხვა თამაში არა სხვა სულა არა ხელისუფლებას აი რა უნდა გააკეთოს უბრალოდ ძალა რომელსაც სჭირს იდეოლოგიური კოლაფსი
აღარ დარჩა სულ უბრალოდ რიტორიკაც აღარ შემორჩა. რიტორიკა არა აქვს, ანუ რომ მოგიშვერე მიკროფონს ვეღარაფერს ველაპარაკობ. ის ვიტალი ხაზარაძე თავის დროზე, როდესაც შევარდნაძე უკვე მიდიოდა ხელისუფლებიდან, რატომ აიგდო საზოგადოება და რატო დაცინოდა ზოგს ეზიზღებოდა უკვე ხო, იმიტომ რომ უბრალოდ შემორჩა და იქ რომ შემორჩა მე ვწერ ყოფილიყავი, შეძლო ყოფილიყავი, იქ ჭკვიანოს ვეღარ იტყოდი ვერაფერს ვიტალი ხაზარაძის ადგილზე. და დღეს რიტორიკისგანაც დაიცალა და რა კომენტარს აკეთებს ქართული ოცნება, როგორ ამართლებს. ეს გამწარებული ხალხიაო, ანუ ბოდიში რა გაუპატიურებული შობლების შვილები არიანო ხალხო. იმასაც კი ვერ ხდება ანრი ოხანაშვილი ამ ხელა შეურაცხყოფას აყენებს ამ თვითონ ახალგაზრდას რომლებიც ჩამოიყვანა ვითომ კონცერტზე რა. და გონია რომ ანრი ოხანაშვილს ეხა usmens მოსახლეობის რაღაცა ნაწილი და ჟერათ ანრი ოხანაშვილის. ეხა ელენე თქვა რას ვითხოვთ ხო რას ვითხოვს მთელი ოპოზიციური სპექტრი სამოქალაქო საზოგადოება ყველა საგადმოაზროვნე ადამიანი რა ოდენავ მაინც ღირსება შენარჩუნებული და თავისუფალი საკუთარ ქმედებებში ადამიანი დღეს ითხოვს თავისუფალ არჩევნებს პროპორციული არჩევნები გაუტანავდა თავისუფალ არჩევნებს მოთხოვნას ანუ პროპორციული არჩევნები რო ვამბობთ უდრის თავისუფალ არჩევნებს ხო მეც ხო არაფერს არ ვითხოვთ და ადამიანები ადრეში ახლა მიხვდა რომ ჯებირები რკინის კონსტრუქციები აღმართა დაზიანდა იმიტომ რომ თემას სოფლიოს პრესამ და მედიამ წაიღო ეს ფოტოებიდაც და დიდი ზიანი მიადგა ეხლა სპეცნაზით რამდენჯერ დავშალეს ორჯერ თუ სამჯერ ხო ეს პოლიცია დაიწყო და ეხლა ცდილობენ იმიტაციას თითქოს აი ხალხი უპირისპირდება ხალხს გამიგეთ და ეხლა 21 საუკუნე 2019 წელია 1 საათში ვიცით ვინ იყო მისული რა თანამდებობის პირები ქუთაისშიც ვიცით ცხეთაშიც ვიცით ხო ხალხი კი ბატონო ადამი ორი ხელი ორი თავი ეს ორი თავი რატო ორი ხელი ორი ფეხი ერთი თავი ანუ ადამიანი ასე თუ შევხედოთ მაგრამ ეს ხალხი ხალხს დაუპირისპირდა რა ბიუროკრატი თანამდებობის პირი დაუპირისპირდა ხელისუფლება დაუპირისპირდა სამართლიან მოთხოვნას ხალხისა ეხლა ჩვენ მივდივართ დღეს რეალურად არ აყვნენ პროვოკაციას ზუგდიდის ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრები და ძალიან დიდი ძალისხმევის ფასად მათ მოუწიათ ამის მოთმენა რა არც ერთი პოლიციელი იქ არ იყო 42 წუთის განმავლობაში აქედანაც შანს რამდენად ათეთიკი არ მინდა რაღაც გადაჭრაბებულ ნათქვამად გამომივიდეს ეხლა ახალს არაფერს არ ვამბობ მე ბევრჯერ მithქვას ბიძინა ივანიშვილს განსაკუთრებით არ უყვარს სამეგრელო მართლა არ უყვარს რატო არ ვიცი შევარდნაძეს არ უყვარდა რატო არ ვიცი არ უყვარდა უბრალოდ არ გქონდა რაღაცა მიზეზი არ უყვარს რა ერთადერთი ადგილი სადაც და ერთადერთი რეგიონი და მხარე და ქალაქი სადაც პოლიციელი საერთოდ 42 წუთის განმავლობაში არ გამოიყვანა იყო ზუგდიდი დღეს და ნაციონალურ მოძრაობას ყველაზე დიდი ხარდაჭერა ასე ვთქვათ ბაზა თუ შეიძლება ითქვას აქტივისტების ცუდი სიტყვა ოჯახის წევრების ხარდახარო ვიბრძვით მე პირადად ყველას რო ვიცნობ და გულშემატკივრებისა ამორჩევლებისა ყავს ზუგდიდში არ დაესიზმრება ქართულ ოცნებას ის ხარდაჭერა რაოდენობა არსებობს მარტო ერთ პარტიას და ჯამურად გაცილებით ბევრი ვართ. ეხლა წარმოგიდგენია ჩვენ რომ იქ დადგებოდა არ ვიცი ქრისტეს ტირილი იქნებოდა დღეს და ვინ იქცევა პასუხისგებლობით დღეს ოპოზიცია თუ ხელისუფლება ზუგდიდში კუდით ვასრულებდით ქვევს მათ დღეს და რას გვეტყოდნენ რას გვეტყოდნენ რომ რატო დაარღვევთ ოდესაც მივარდები მივსხრებ შუშებს მესვრი კვერცხებს მიღებავ ასე თქვა საღებავით პოლიციელიც არა თავი არ დავიცვა მაგრამ დიახაც ბოლომდე იმიტომ რომ ჩვენ მორალურად ვანადგურებთ და მეთანხმები მორალურად ვანადგურებთ ეს არის მორალურად განადგურებული ხელისუფალი რა უპირატესობაც აუცილებლად გადაეცემა პოლიტიკურ უპირატესობაში და ერთ შვენიერ დღეს როდის იქნება ეს ერთი დღე ერთ კვირაში ორ კვირაში სამ კვირაში ამას ეხლა მე პროგნოზს ვერ გავაკეთებ მაგრამ ძალიან ხელტკინულზე დადის ბიძინა ივანიშვილი არაფერს აღარ გამოვრიცხავ შესაძლებელია ნებისმიერ დღეს ისეთი შეცდომა დაუშვას ბიძინა ივანიშვილმა უბრალოდ ეხლა მართლაც ვერ გაასვას ამ ქვეყნიდან იმიტომ ეს ხო უბრალოდ არის მოთმინების ცდა არის ხალხის ხა კი ბატონო მაგრამ არ მიყვეს და ბიჭაშა არ მიყვეს თუ შეიძლება ეკა რა გააკეთეს სპორტში რა ნაკლები გააკეთეს კი ბატონო მაშინ როდესაც სპორტში დაგვერიდნენ იმასაც ვაღიარებ ამ ხარისხის სოლიდარობა არ იყო ოპოზიციის მიმართ მათ შორის ნაციონალ მოძრაობის მიმართ არ იყო რა ეხა
აბსოლუტურად მოგვისიეს მოქმედი სპორტსმენები. ურთმაგარი? ურთმაგარი, რა თქმა უნდა, ხა ყველა ნორმალურ ადამიანს დაგმო, მაგრამ რაღაც ახალი იყო რა, ჯერ ეს არ ქონდა გაკეთებული ოცნებას და შემოელახა თუ ალბათ ვიღაცამ ჩათვალა, არის მანამდე საფრთხე ხვდებოდნენ, ხო, დეპუტატი ჭიაბერაშვილი, ზურან უზაწიგაური გახსოვთ, ხო, საწყის წლებში. ახალქალაქში და არავინ არ დაჯილა კოცხელის საქმეზე. ხო არ გონეთ რომ ვინმე მოიხადა სასჯელი საკანში შევიდა საფათო თუნდაც ერთი დღით, ხო? არა, არავითარ შემთხვევაში. სხვათაშორის ეს დიტო სამხარაძე რო ყავთ, ეს ვიღაცა მაგის ორგანიზებულია. როგორც შემსრულებელი. ახალქალაქში რა გარდაგვიმტრიეს სახის ზოლების ჩვენს მეგობრებს ოფისში რომ შეუვარდნენ შაშა ვინმე დაისაჯა და მახსოვს ღარიბაშვილის მორიგი ესეთი თავდასხმების დროს ერთი კომენტარი ქონდა რომ აღელვებულია ხალხია და ეხა ხო ვერ დაუშვითო თავისი გაიყიდა ხალ გაიყიდა ეს აღარ არის ხელისუფლება აღარ არსებობს ხელისუფლება და უბრალოდ უთხრა აი ამ ბოდიშე კაპიშონიან ხალხს მიშველეთო რა აი კაპიშონიან თრალ რაღაცა 200 გრამ არაყ ჩამოსხმდა მე მიღებულ ალკოჰოლ ხალხს უთხრა რომ ბიჭირს ცუდად ვარ სიტყვა გავტეხე რომელიც არ უნდა გამეტეხა შესაძლებელი არ ველოდებოდი მაგრამ სხვა გზა არ მქონდა და ეხა თქვი უნდა დამიცვათ და ისინი რომ მექანიკურად გამოდიან ქუჩაში წარმოდგენა არა აქვს საერთოდ რა ხდება როგორ ხდება ეხა ლევან მამალაძეც იძახდა 2003 წელს რომ რასაც იძახდა კი იცით ხო მაგრამ ნუ ძალიან ცოტა ხანში აღარ იყო ხო ეს არის უკვე უბსკულთან განა და გადავარდებიან კი ბატონო რა გითხრათ მე კომენტირებას არ ჭირდება ეს ხო ვილაპარაკებთ ცელობაზე რომ ჩამოგართვან დეპუტატის იმუნიტეტი რაში ჭირდებათ ანუ რატო გახდა ეს მნიშვნელოვანი მანამდე ელენე რა დარჩათ იცი არსენალში იმიტომ რომ აქამდე ხელისუფლებას ჰქონდა ეს გზავნილი მსრავ ნაციონალური მოძრაობას უნდა ამ ქვეყნის არევა ხო მთელი ეს 7 წელი რევანში რევოლუცია და ასე შემდეგ ამ გზავნილზე დგას ეს არის მტრის ხატი რომელიც შექმნა ივანიშვილმა და ამ მტრის ხატით იკვებება ისევ როგორც დიქტატორებს ჩვევიათ ზოგადად მაგრამ ესეც რაღაცნაირი კიჩია ეს მტრის ხატი იმიტომ რომ მტრის ხატს ხან ამერიკის გაქმნიან ხან დაიწოს გავიმეორებ რა ძალიან თუთ ზოგადად ერიდები ხოლმე ამ სიტყვის გამეორებას ასასიამოვნო მაგრამ რა თქვა პოლიტიკური ლიდერი არის ოცნა ხელისუფლება რა თქვა რომ ვინ აპროტესტებენ რა ეს 200-300 ადამიანი თავი რომ მოუყარეს აი რამხელაში ხალხო რამხელა შეურაცხყოფა მოგაყენათ აი თქვენ ახალგაზრდა ბიჭებო რა რომლებიც ზოგი ხორინგან ჩამოგიყვანათ ზოგი თერჯორიდან ჩამოგიყვანათ ზოგი არ ვიცი ქუთაისიდან ჩამოგიყვანათ ბათუმიდან ჩამოგიყვანათ დაგაყენათ ცენტრალური ოფისი და ქართული ოცნების გუშინ დღეს ზუგდიდში და მცხეთაში და გამოვიდა თქვენი ლიდერი და თქვა რომ ის რაც თქვა რომ თითქოს თქვენი შობლების ასე თქვა რაღაცა შურს იძიებთ თქვენი შობლების გამო ვინაიდან ისინი იყვნენ გაუპატიურებულები ნორმალურია გეკითხებით მართლა ეს ნორმალურია ყველაფერს თავი დავანებო ნორმალურია აი ეს ხელის აი ამ დონეზე ვარ ფსკერზე ვარ იმის მიღმა აღარაფერი აღარ არის რა მე მგონი გახრით ეს ფსკერიც და იქ ვეღარ ჩახვალ უბრალოდ და მე არ ვიცი მე ეხა ელენესაც ვეცე ხო არა ვითხოვე და ვალი მექნება თანამშრომლობის რეჟიმში მოკლედ ხო ამაზე იყო აგებული ანუ ეს კვებავდა ქართულ ოცნებას მაგრამ მას შემდეგ რაც უარი თქვა პროპორციულ არჩევნებზე ივანიშვილმა თავად ის გახდა დესტაბილიზაციის წყარო მთელი მორალური უპირატესობა გადავიდა ოპოზიციის მხარეს ხო რომელსაც ისევ ნაციონალურ მოძრაობად არის მონათრული ყველა მაგრამ ოპოზიციაა ხო ყველამ კარგად იცის სხვადასხვანაირი ეხლა ცდილობს რომ რაღაცა დესტრუქციულ ძალად გამოგაცხადოთ მაგრამ ამის საშუალებას არ აძლევს ოპოზიცია და იმ დიალოგში ჩართვაც იყო სწორი ნაბიჯი ჩემი აზრით იმიტომ რომ ეს არგუმენტი სწორედ არ მიგეცათ მათთვის აი რა ეხლა ეს არ გამოუვიდა დიალოგზე მიხვედით თქვით რომ აი დავჭდებით მაგრამ თუ არ შედეგს თუ ვერ მივიღებთ ისევ გავაგრძელებთ მშვიდობიან პროტესტს ესეც ამის შემდეგ მოგისიეს ეს ხალხი ეხლა რა დარჩა არსენალში თუ ეს არის ბოლო იარაღი რომელიც მას აქვს აი რა იქნება მომდევნო ნაბიჯი ხო ნუ პირველ რიგში რაც ისინი ეს ვეთანხმები ნიკას იდეოლოგიური ანუ რიტორიკაც ამოწურული აქვს იმიტომ რომ ერთ-ერთი რაზეც იყვნენ რომ ნაციონალური მოძრაობა და დესტრუქცია ეს არ არის ნაციონალური მოძრაობა ეხლა ძალიან უჭირთ რომ ისეთი ადამიანები არიან შეკრებილები ვინც მართლა არ ვიცი ლამის სისხლის ფასად ებრძოდნენ ნაციონალურ მოძრაობას არ ვიცი ხელისაშვილს როგორ უნდა დააბრალო ნაციონალური მოძრაობა იმ ოთახში სადაც ეს ოპოზიცია იკრიბება ბევრად მეტი არის ვინც ებრძოდა ნაციონალურ მოძრაობას ვიდრე პირიქით ხო ამიტომ ძალიან რთულია ამის მიკერებაც
ხო, მე ოცნებაში მე მგონი მეტი არის ახლა ნაციონალური მოძრაობის ყოფილი მსახურები და მაგრამ ნუ მოკლედ ეს აბსოლუტურად შეუძლებელია რომ ამ სამოქალაქო აქტივისტებს ამ ვინც მასში ოპოზიციაში შეეძახა ნაციონალური მოძრაობა და დესტრუქციით თვითონ ღიად არიან დაკავებული. დღეს რა კომენტარებიც მოვისმინეთ ქართული ოცნების აი ამ წარმომადგენლებისგან დინარაძე იქნებოდა კალაძე თუ რაღაც თალაკვაძე ღიად თქვეს ხო აბაო იქო ეს ბიჭებიო მუშაობენო იმ ოფისშიო ქართული ოცნებისო და აბა რა უნდათ რომ წასულიყვნენო ანუ ღიად ამართლებდნენ ხო დიახაცო იგინებოდენო ხო დუხსო სისხლი ანუ ღიად ამბობენ რომ ხო ჩვენ დესტრუქციით ვარ დაკავებულები ამიტომ რა თქმა უნდა აბსოლუტურად აბლანდულები არიან პრაქტიკაში მაგრამ მე ესე არ დავაყენებდი საკითხს რა არსენალში ბიძინა ივანიშვილს ჩვენ ვიფიქროთ ჩვენ რა გვაქვს არსენალში ჩვენ უნდა განსაზღვროთ დღის წესრიგი იმითი რომ ჩვენ პროპორციული ჩაგდების შემდეგ ძალიან წვავე მტკიცე კონსოლიდირებული პროტესტი დავიწყეთ ჩვენ ჩავაგდეთ ხელისუფლება იმ ვითარებაში როდესაც მათ უწევთ რეაგირება და ყოველი მათი რეაგირება არის თვითონ იღბის ჩამოხევა მათი სახიდან როგორც იქნება ოპოზიცია გახდა პროაქტიული არა მარტო ოპოზიცია ხო ანუ პროტესტი რომელიც ძალიან ჭრელი და ფართოა გახდა კი პროაქტიული და ჩვენ განსაზღვრა დღის წესრიგს და აი როდესაც იქ იმას პასუხობენ მაგითო რომ ხან შეშაზე არ ბენინებენ პოლიციას და უბრალოდ სახეს კარგავს ხელისუფლება ამ შემთხვევაში ხან რკინის იმას კედელს ააგებენ რომელსაც ქალბატონი უბრალოდ წიხლით უღებს და უნგრევს მთლიანად ამ კედელს და ხან რას და ხან იძახიან რომ აი ხა დღეს რას უყურეთ ხო ახალგაზრდულის რაღაცა ვარო ისე ოცნებისო აი პირდაპირ იძახის რომ არაო თვითონ თავის ფულით ჩამოვიდა და ერთ წამში მეორე იძახის რომ ფული გადამიღ ანუ ამ რეაგირების რეჟიმში იმედენ ტყუილს და შეცდომას უშვებენ რომ კეისობა ასტრაფებს და ასტრაფებს მათ წასვლას ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ აი ესეთ ამოცანებზე სად გრძელდება პროტესტი როდის გრძელდება პროტესტი რა ფორმით საერთაშორისოზე პროტესტი პირველ რიგში პიკეტირება და ის პოლიტიკური ჯოჯოხეთი რომელიც მოწყობილი აქვს ცალკეულ ხან კობახიძეს ხან გახარიას ხან წულუკიანს ეს უნდა გავაგრძელოთ იმიტომ რომ მათ ყველამ უნდა იგრძნონ პირადი პასუხისგებლობა და დისკომფორტი რომლითაც მიყვებიან პოლიტიკურ საფლავში ბიძინა ივანიშვილს ეს იქნება მუდმივად და ამან თან რასახე ეს კი არ არის სადმე ცენტრალურ ოფისში კი არ იგეგმება სოკოებივით გაჩნდნენ ახალგაზრდები, არა ახალგაზრდა, სხვადასხვა ჯგუფები. იმიტომ თავისი პროტესტები, ბუნებრივი პროტესტი აქვს და არავის არ დაუგეგმოს, სადღაც გურიაში წილოსანი რო ჩავიდა, ხო, სიტყვაზე. მიიღო ისეთი პასუხები, ისეთი პროტესტი მიიღო. ამას ვერ დაგეგმო, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს, ბუნებრივია. ამიტომ ეს ხაზი გაგრძელდება, უნდა იყოს პერიოდული, ფართომასშტაბიანი აქციებიც, ეხა ქუთაისში იქნება აქცია, მერე ცხრაში იქნება. სესიებზე ზეწოლა და ვერ გაწვდებიან ამ სამოქალაქო ბუნებრივ ლეგიტიმურ სწორ პროტესტს ვერც ერთი ხელისუფლება უნდა ვაშვებინოთ მუდმივად შეცდომები. საერთაშორისო მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვნად სამუშაო ასე იმიტომ რომ თქვენ როგორ მიუხედავად იმისა რომ ბევრი საკითხი არის პრობლემური ეხა თქვა და ამერიკაშიც არ არის მარტივი ვითარება და თქვა ყურადღების დეფიციტი რაღაც მხრივ შეიძლება იყოს ევროპაშიც ბევრი პრობლემაა სულ უფრო მეტი და მეტი იწერება იმაზე რომ ბიძინა ივანიშვილი არის დემოკრატიის საფრთხე და არის ოლიგარქი არის და ამიტომ ეს ასახსნელია სამუშაო არის გარეთაც შიგნით მე აბსოლუტურად მშვიდად ვარ ერთ-ერთი მინდა რომ მინიმალური შეცდომები დავუშვათ ჩვენ და იგივე ახლა რა თქმა უნდა როდესაც უყურებ რომ აქტივისტ მუცელში 17 წლის გოგოს წიხლებს ურტყავს ვიღაცა მართლა მოგზავნილი ადამიანი რთულია რომ აი ჯერ ერთი ძალიან ბრაზდები ამაზე რომ ესე ხდება მინიმალური ადამიანი უნდა დაზიანდეს მაქსიმალური პასუხისგებლობა გვინდა რომ ჩვენ შეცდომები არ დავუშვათ ამ ძალადობაში არ ჩავერთოთ და ყველაფრისთვის მზად ვიყოთ მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული რომ ამის ერთადერთი დაბოლოება არის ამათ წასვლა ოღონდ მე არ მინდა ეს წასვლა იყოს ქვეყნის მყევის ხარჯზე მე ნიკა იმასაც გეტყვი ისიც არ მინდა რომ ვინც ეხა წავა გასაქცევი იყოს ქვეყნიდან არ მინდა თუ კი არა რომ მიყვარს ან მომწონს იმიტომ რომ არ მინდა ეგეთ ქვეყანაში ვიყოს სადაც მუდმივი ხელისუფლების ცვლილება იწვევს ოღონდ მართლა მაქამდე მიყავს სიტუაცია ამიტომ აბსოლუტურად გარდაუვალია მათი წასვლა უბრალოდ ეს უნდა მოხდეს უკეთესის მოსვლით უნდა მოხდეს სამართლიანი არჩევნები და მინიმალური ყევით და ბოლო კითხვა ამ ბლოკში რაც შეეხება იმუნიტეტს ხო ახლა 7 წლის წინანდელი საქმე გააცოცხლეს იმის გამო რომ იმუნიტეტი მოგიხსნან ჯერ კითხვა რომ ამ სპექტაკლის დადგმა რატო იყო საჭირო როცა პარლამენტში თითქმის პროცესები პარლამენტიდან გადმოსულია ქუჩაში ხა ბექაოდიშარიას ისევ დახვდები ხო არ არის პარლამენტის მანდატი აუცილებელი რომ ოდიშარიას ან
სიტყვაზე ვამბობ სხვა დეპუტატს შეხვდე. მაგრამ თვითონ ხელახალ დისკომფორტ შეიქმნა. შეიძლება ხელახალი პლუსები დაგიწერა როგორც თავის დროზე, ხო, იმ ცნობილმა სცენამ პარლამენტში. ანუ ეს რაში ჭირდებოდათ? ამისი ლოგიკური ახსნა თუ არის, რომ რაღაცა ნახევარი წლით ანუ ნახევარი წელი დარჩა, ხო, ახალ პარლამენტის საპარლამენტო არჩევნებამდე. არ უნდა ვეძებოთ ლოგიკა, იქ ზის სახში, თუ სასახლეში, თუ ბიზნესებში, რაც ქვია, ბიზნესებში უყურებს ტელევიზორს, არ გეგონოთ, რომ არ გიყურებთ, უყურებს რა. უყურებს და ნუ რაღაც ინიშნავს იმის და მიხედვით მე რაღაცები ხდება ამ ქვეყანაში. მეტი აბა. სტატუსი უნდა მოგიხსენდა არა იმუნიტეტი, ხო? ხო, არა, უფლებამოსილება უნდა შემიჩერო. ეხლა დეპუტატის დაკავება არის რთული, ნუ აღმოჩნდა რომ რთულია, აგერ ემპირიულად ვერ დამაკავეს, ხო, უნდოდა და უბრალოდ მოგიხსენეს, ხო? იმუნიტეტი მომიხსენეს, მაგრამ ვერ გამანეიტრალეს ისე როგორც ალბათ ხონდა ვიმეს. დეპუტატებმა დაგაკავეს. ხო, დეპუტატებმა რომ ისე დაკავებულია. თავისუფლების მოიწონეთ, რა თქმა უნდა, გარდა 5-6 ქართული ოცნების დღესაც რამდენიმე მოქმედი დეპუტატია, რომელმაც არ მიაჭირა ღილაკს ხელი. მე ბექაუდიჩარიას ეხა რას ვეჭირ, ვიცი ხარ ეს არ არის პოლიტიკოსი არ არის ადამიანი. უბრალოდ იქ არის, იმიტომ რომ ფული იშოვოს გარეთ, რაღაცა ააშენოს და რაღაცა ცოტა იქით-აქეთ მოცისქონს და პოლიტიკურად გინახავთ რა პოლიტიკური განცხადება არა. ეხა ვერამე ვერ დამაჯერებს, ეხა ჩვენ ბავშვობის მეგობრებს ასოს არ ყოფილიყო, ბავშვობიდან ძალიან ახლოს ვიცნობ. ახლოს ვიცნობ. შეუძლებელია რომან კაკულიას რომან კაკულა მიხვედროდა რომ თითი არ უნდა მიეჭირა მელიას დაკავების მტკიცებულება ვერ მოისმინა და ვერ დაინახა შეუძლებელია რომ ჯაში და რამდენიმე ზაზა ეს რო არის PSP-ის დირექტორი რომ იმანაც არ მიცა ხმა შენ დაჭერა და 7 თუ 8 დეპუტატი და ბეკა ოდიშარიას დომოდა ჩემი დაჭერა შეუძლებელია სული პასუხისმგებლობით გეუბნებით იმიტომ რომ ვიცნობ რა სადაც ეს ადამიანები ადგენენ და გაბედეს და თქვენს რომ არ დავიჭერთ შენ რატომ მიჭერ ხო იმიტომ რომ უღის რა ის რაღაცა 5 6 8 $12000 რა ვიცი მე თვეში აქვს თუ ორ კვირაში აქვს შემოსავალი რომ დარჩეს ეხლა აი ამიტომ მიაჭერა ამიტომ აიღო ღირსებაზე ხელი და უპრინციპო ადამიანების თავყრილობა და საერთოდ მართა არც იდეები, არც შეხედულებები, ეს არის ხო იდეებისა და შეხედულებების ერთობლიობა, ხო იდეოლოგია, არაფერი არ არის ხო ნუ მეტი ხო პარტიას ხედვა ხო უნდა კონდეს რაღაცა ხო რომ პარლამენტში რომ მოდიან, არაფერს არ ლაპარაკობენ. ეს ნაციონალურ მოძრაობას აღარ მუშაობს. მიხვდა ხალხი, ყველა მიხვდა ხალხი რომ რასთან გვაქვს და ვისთან გვაქვს საქმე. და რაც უფრო მეც გეტყვით და აქ შეიძლება რამდენიმე ჩვენ ოპოზიციონერ კოლეგა დავითახო რაც უფრო ხშირად ახსენებენ ნაციონალურ მოძრაობას კობახიძე, ოხანაშვილი, ივანიშვილი ეზრდება ამ პარტიას რეიტინგი და ვაღიარებ მართლაც იმიტომ რომ იმდენად მიუღებელნი არიან საზოგადოებისთვის ისე საზოგადოების თვალში თუ ჩაზრო იცით რა ეს ყველაფერი ეს პროტესტი ეს აქციები თუ მართლა ნაციონალური მოძრაობის მოწყობილია მაშინ ეს ამ ხალხს უნდა დაუჭირო ხარი გუში ვაღიარებ სახში ვიყავი მთელი დღე იქ ველოდებოდი დაკავებას სპეცის კანგებ არ წავედი სასამართლოში ვიფიქრე რომ აქ მოვიდნენ და აქედან წამიყვანო ბოლო-ბოლო ხო და ისე მოსა შევჩე მეგობრები მოვიდნენ მთელი დღე ტელეფონი პრაქტიკულად არ აქვს იქ იყო პარტიული ჩვენი ბევრი მეგობარი და ტელევიზორს პარალელურად ვუყურებდი სულ რაღაცა ხდებოდა და ერთმანეთს ვკითხეთ რომ ბიჭო შენ ამ სამსახურის უფროსი ხარ პარტიის დათო ხარ კირკიტაძე შენ გიორგი ხარ ბოტკოველი ამ სამსახურის უფროსი მე ესა ვარ ისა ვარ პარტიაში ვინმე რამე თუ უნდა გააკეთოს ამ მითითება მიცეს აქ ვარ და არავის არ მიგვიციან ეს ხალხი ვინ არის ხო პროტ იქ აქცია თავისით ანუ ახალგაზრდები გამოდიან და აპროტესტებენ იმიტომ რომ იმდენად დიდი შეურაცხყოფა სულში მიაყენა ამ კაცს რომ ამას არავინ არ გადაყლაპას მორჩა გათავდა ამას უნდა შეეგუო ივანიშვილო უნდა შეეგუო რომ დამარცხდეთ გაგიფორმდება უბრალოდ მარცხით რომ დამარცხებული ხარ აბარა ხარ და ეხა შენი და თქვენი არ ვიცი იქ დეპუტატები ვინც შემოგრჩათ ხო ეხა შემიჩერებენ უფლებამოსილებას არ შემიჩერებენ მართალი ხართ ეხა ამით რა არაფერი ვეცდები შევიდე იმ დღეს ვეცდები პიკეტირება გვექნება ალბათ კვლავ არ გვექნება შევალ და იქ ვუთხრა დარბაშივე რას ფიქრობ მე მარტო სიტყვის უფლება ხომ ექნება ხო ჯერ ხო დეპუტატი ვარ მინდა თვალებში ჩახვიდე და კიდევ ერთხელ ვუთხრა ბექაუდიჩარეს რას ფიქრობ მე შენზე და ვუთხრა არ ვიცი სხვებს კიდე კობახიძეს და ასე შემდეგ ფასი არ გადაუხდიათ ეკა 20 ივნისის შემდეგ პოლიტიკური ფასი დღემდე ქართულ ოცნებას არ გადაუხდია და რო გვეგონა რომ გადაიხადა და ეს პროპორციული არჩევნები დათმო ეს გვეგონა ფასი და უკან წაიღო და მეტიც ფასი არ გადაიხადა კი არა
დააწინაურა, აღზევდა გახარია პრემიერ-მინისტრად. რატო უკვირს, რომ ხალხი გაგიჟებულია, კაცო? ის რო უკვირს, რომ ყოფილი ქართული ოცნების დეპუტატები, აქტიური მხარდაჭერები როგორ არიან, ეხლა ერთად სხვა პარტიებთან ნათელაშვილის პარტიულ ოფისში. კითხვას რატო არ სვამენ, რა აიძულა ეს ყველა ადამიანი დამსწრებდნენ ერთი მაგიდის გარშემო. ბიძინა ივანიშვილი ხანდა ერთი პოლიტიკოსი, აი გააფიცებთ. ერთი პოლიტიკოსი დამისახელეთ ქართული ოცნების რიგებში პარლამენტში. ერთი დაჩი ბერაია და არ ვიცი ვიღაცები ყავთ სპიკერებად რა ყველანო მეტანაკლებად მოლაპარაკე ადამიანი ან რაღაცა შენ და თქვენ რო არ ეშლებოდა ერთმანეთში და ზრდა ხო რო არ ეშლებოდა ერთმანეთში აღარ არის თქვენ პარტიაში კარგი, მოკლედ, მე მგონი ამ პარტია რაზე უნდა იდეს, ეგ ამაგები. ესე იგი, თქვენ კი აქ ლაპარაკობთ და ამბობთ, რომ არაფერი არ შეიცვლებაო, მაგრამ იმედმა, ანუ ჩვენს გეგმებშიო, ანუ ეს ამ ყველაფერით ვერ დაგვაშიდებთ და ისევ გავაგრძელებთ იმავე გზით სიარულს, ხო? მაგრამ მე მგონი მაინც უნდა შეცვალოთ, იმიტომ რომ აგერ იმედმა ინტერაქტივით ჩაატარა თავისი უკვე სახელგათქმული ინტერაქტივი, დღეს გადის გადაცემა არენა, სადაც ესეთ კითხვა უნდა გაგრძელდეს თუ არა ოპოზიციური პარტიების მიერ დაგეგმილი აქციები და აქ არას ამბობს 92% ამბობს. ასე რომ მე მგონი უკვე სხვა გამოსავალი არაგაც უნდა ნახე, ღამის 8 საათზე მოქმედ დასუფთავების სამსახურის, ეხლა ის რომ მართლა დასუფთავების სამსახურის უფროსი იყოს და თანამშრომელი ან ეզოვე, ხო? ის ხო ამას არასოდეს არ ჩაიდეს, გაფორმებულია იქ უბრალოდ, თორე ხა მეეზოვე დაღლილი ნაციონალურ კაი ტრადიცია და ესეთი რაღაცები დაუტოვეთ განსაკუთრებით დასუფთავების გამიტარების ახალ ეტაპზე უნდა გადასულიყავით, ეს არის მთელი უბედურება და ახერხებენ გუშინაც ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისთან ის ახალგაზრდები იყვნენ მოსული ამოიცნეს ბევრი რომლებიც იყვნენ წინა ხელისუფლების ესეთი აქტიური წევრები მაინდა-მაინც კარგად არ ახასიათებდა ბობოხიძეს ეს ერთეუდებოდა რომ ჩემი აგენტი იყავიო და ეხლა ამათ არა მე ვიცი რატომაც ეუბნებოდა აკაკი იმიტომ რომ ამ ადამიანების უკან დგას სუსი და დგას და არსებობს გარანტია რომ მათ არ დაიჭერენ ესენი რომ გამოდიან და რომ მოყავთ და ჩამოყავთ ხონიდან ქუთაისიდან სხვადასხვა ქალაქებში ოპოზიციას აქციებს უწყობენ მათ იციან რომ მათ უკან მათ გვერდით სუსი დგას პროკურორი დგას თანამშრომლობენ გამიგეთ მათ აღებული ადამიანები კი არა საერთოდ არ ინტერესებს ქართული ოცნება უხანაშვილი რო ანახონ შეიძლება შემზე მეტად კაცრი პერსონალური შეფასება მისცეს რა ვიცი არაერთმა მაგრამ ნუ უღირთ რა ნამდვილად იყოფნა და კაკო ბობოხიძემ ეს უთხრა ვიცი ნუ ვინ ხარო ფაქტია ეხა ჩვენ ანგელოზები წინა ხელისუფლებაში ყველა რო არ იყო რა არ ვიცით უბედურება ის არის რომ დიდი ნაწილი და ქართულ ოცნებაშია და ენზელკოიანი კოლექტიური ენზელკოიანი ყავს ეხლა ისევ ხელისუფლებაში მაგრამ საქმე გაკეთებული 0 მოკლედ მიუხედავად იმისა რომ იმედის ინტერაქტივი გვეუბნება რომ აქციები არ უნდა გაგრძელდესო 9-ში აქცია იქნება რა თქმა უნდა აქციები იქნება ჯერ ქუთაისშიც იქნება აქციები მუდმივად იქნება პიკეტირებები იქნება იმედმა გამახსენა აჭარის ტელევიზიაში რაც ხდება სხვა შორის ესე ძალიან ყურადღებიანი და იქ ჟურნალისტები იბრძვიან დღეს უკვე ღიად დადეს ვიდეოები ესე ძალიან ყველა აი უამრავი კერა არის ბრძოლის სხვადასხვა და კიდევ ერთხელ მინდა სრული მხარდაჭერა აჭარის ტელევიზიის არაჩვეულებრივ და არაჩვეულებრივად პროფესიულ გუნდს მართლაც ყველგან უნდა გვეხოს სხვადასხვა ფორმით აი მხარდაჭერის რაღაც ფორმები ამ ყველა კერაზე პროცესები და ვასრულებ გავდივარ ივანიშის მართლა ჯერა იმიტომ რომ ის ვიღაცას უსმენს გომელაურს უსმენს ჯერა რომ ანუ ავთენტური ჩანს ეს აქციები გონია მათ მიერ მოწყობილი გონია რომ იყიდება როგორც აი გულახდილად აღშფოთებული ხალხის პროტესტობს ჯერა ამის და იმიტომ აკეთებიოს ამ სისულელს მაგრამ და ამით უნდა გაამხნევოს ქართული ოცნების დეპუტატები ანუ ბექა ოდიშარიები უნდა გაამხნევოს ამით და სინამდვილეში ეს ადამიანები ეხლა ადამიანები არიან და ეხლა არ სიამოვნებთ ასეთი მორალური წეხი და მორალურად კი არ ძლიერდებიან პირიქით სუსტებიან მაგრამ ივანიშვილს გონია რომ ეს ერთადერთი გამოსავალია რომ თავი ვიხსნა მარცხისგან და მე მართლა ვერ დავდებდი გარანტიას გეფიცებდი არ ვიცი ისე თამაში პოლიტიკური დაიწყო ბიძინა ივანიშვილმა უკვე სერიოზულად ეჭვი მეპარება რომ ეს ადამიანი მიაღწევს არჩევნებამდე სალაპარაკო აღარ აქვს არაფერი ხახნო ახლა ცალკე იქ აღარ მინდა იმიტომ რომ სუბიექტური ვარ და ხმას არ ვიღებ და
სამედიცინო სფეროში რაც ხდება ეხლა ჯანდაცვის ერთადერთი სისტემა იყო ისე რა საინტერესოა რომ გაბანკროტდა. ხო სამწუხაროდ გვინდოდა უბრალოდ ისეთი პოლიტიკური სიტუაცია ამ თემის გაშუქება ისეთი პოლიტიკური სიტუაცია ქვეყანაში რომ რაღაც ვერ მივაღწიოთ ამ სფერომდე მაგრამ აუცილებლად უნდა მივაღწიოთ და იმედია დღეს გადაცემაში ერთ ბლოკს მაინც ამ თემას მიუძღვით. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება მეორე ბლოკში დათო ბერძენიშვილი, ზურაბ ჯაფარიძე, ალე კველისაშვილი და დავით სიხარულიძეს ანალიტიკოსთან ერთად შევაფასებთ დასავლეთის რეაქციებს.